გამარჯობა, ჩემო მეგობრებო. წლის საოცრება ალბათ შეიძლება ეწოდოს ფაქტს, როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი მეცნიერებათა აკადემიის საპატიო აკადემიკოსად ტელეფონით აირჩიეს. არ გელანდებათ. აბა, ამ პატარა ნაწყვეტს მოусმინეთ. Roin Metrevelthan Chatera, Miros Garibashuma Academicosis Haris Himotrona, Seti Oda Motronas, Metrevel Maukmanot, Amepsi Dade Bitat Upasuha. Asetit Hona Goxrom, Sege Academicosis, Status Romivanichot, Ramdena Diknebash, Sazlebeli, Fitone Hatavida. Dia, ara, Burg Sara, Baton Iraklis Romivanichot, on the Logori Ramia, it's Rosalian Gamuad Geba, it's a conference, zero chat is done, Tana Musha, sometimes there, I'm then at Gamuada, I'm then Chesas Lebelik Nevada, Tanis Argahma or Debam, hollowed. Ასე ვთქვათ, ვიწრო წრეში იქნება და არც არავის არ ეცოდინება, თორე ამ მითუმეტებს მედიებს, იმიტომ რომ მე და იმას იზამენ და დაიწყებენ ამ თემაზე ღლიცინს და რაღაცას და აი რამდენად იქნება ეს შესაძლებელი რომ ესე იგი ჩათვალეთ რომ ეს შეიძლება გავაკეთოთ და ასე ხდებიან საქართველოში აკადემიკოსები, გენერლები, სტუდენტები, პროფესორები Da, mi-e ca nebit trakshi, trakshi da trakshi, მეგობრებო. Ჩმარიტად გეუბნებით თქვენ, რომ ყველაფერთან ერთად აი ამ საიდუმლოს აკადემიკოსად მინიჭების საიდუმლოს ფარულად შენახვას ისე თხოვდნენ აგერ ამ კაცს, როგორც უფლის სასწაულს. Და თან ეს არ გახმაურდება, მხოლოდ ასე ვთქვათ, ვიწრო წრეში იქნება და არც არავის არ ეცოდინება. Მთელი უბედურება კი საბოლოოდ იმაში მდგომარეობს, რომ საქართველოში უმაღლეს სამეცნიერო ხარისხს შეიძლება ტელეფონით გამოკრა ხელი. თუ რა თქმა უნდა, ხელისუფლება ხელში გიკავია და ძალაუფლებას ფლობ. Მერე გვიკვირს, რატომ არ გვიღებენ ევროპულ ინსტიტუტებში, ევროპულ ოჯახის წევრად რატომ არ გვხვდიან? Გვიკვირს, რატომ არ არის ჩვენი საგანმანათლებლო სისტემა აღიარებული ევროპული საზოგადოების მიერ? გვიკვირს, რატომ ითხოვენ ჩვენი დიპლომების გათანავრებას ევროპაში? მათ შორის პატიოსანი ხალხის ძარალდება, ადამიანები, რომლებიც თავიანთი საქმის კარგი სპეციალისტები არიან, და მათ შორის გაცილებით ძლიერიც, ვიდრე ევროპის წამყვან ქვეყნებში არიან. მაგრამ როდესაც ქვეყანას აი ესეთი იმიჯი აქვს, სადაც სამეცნიერო ხარისხებს ტელეფონით იღებენ, წარმატებულ ქვეყნებს სხვა არაფერი არ რჩებათ, რომ არა დაიცვან საკუთარი საზოგადოება. წარმოიდგინეთ, კაცი ტელეფონით გახდა აკადემიკოსი. ვიღაცას რომ მოუნდეს და სამედიცინო დარგში ქირურგად დანიშნოს, ან გახადოს, ან აქციოს ვინმე, და ესეთი ადამიანი ევროპულ სამყაროში აღმოჩნდეს, სადაც სამსახურს მოინდომებს. Რამდენ ადამიანს მოკლავს? Მინიმუმ ერთს. მაგრამ ისეთი ქირურგი ბრჭყალებში, რომელიც ტელეფონით აკადემიკოსი გახადეს აგერ, ჩვენს თვალწინ რამდენ ადამიანს აუბედურებს და კლავს დღეს საქართველოში? კი, ირაკლი ღარიბაშვილზე მაქვს ლაპარაკი. ბერა ივანიშვილის ტრიტრი ხო იყო? ეხლა აგერ ტელეფონით აკადემიკოსიც გახდა. თუმცა ჩვენ ქართველი ხალხი უარესის ღირსი ვართ. და როცა ქვეყანა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ტრაკისკენ მიექანება, აგერ დამჭყავის თავზე ყვავიც, როცა სიმართლეს ვამბობ, მაშინ აი ესეთი რაღაცები მოდის წინაპლანზე. უყურეთ და მიყვეს, როდესაც აბსოლუტურად მაკონტროლებენ. Ანუ კოსტასნაირი ჩემი დედა ეგეთი. კოსტასნაირი მე არ ვიცი კოსტა როგორია საწოლში, მაგრამ რო წარმოვიდგინე როგორი იქნებოდა კოსტა საწოლში. არ წარმოვიდგინე. ან ძალიან კარგი იქნებოდა. მე გირჩევა არ წარმოვიდგინე. Ese dagabavda da ragats. Sheni deda she. Ara mgonia, ekho klasika, Kosta ari klasika. Visioderuli datseki da i da pi ragats eget ikrebi da pi shedebaze ro gadadian, ra ikrebe. Ha, ragats chota nertsqi khu ese da vso egari. Rodesats kveqanashi
მეცნიერება და ფილოსოფია კვდება, მაშინ ყვავის ფილოსოფია. როდესაც ქვეყანაში ქართული ენა და მისი ფონეტიკა კვდება, მაშინ ქვეყანაში ყვავის ფონეტიკა და ტუალეტვიზიებიდან ჩემი არ ვიტყვი რა ჩერჩეს არ აქვს, არც ფიზიკურად და ზოგადად ცხოვრების სულოდაც არაფერს ტრაკი არ აქვს მაგ ადამიანებს. ვაგროვე ფულს რომ სიგარეტი გადავუგდე კოსტას, იმიტომ რომ არ ისე შეიძლება რომ არ აქვს ხოლმე ფული რომ იყიდოს და ვაგროვებ ესე ერთმანეთის მოტყვაზე გადადიან უკვე სიგარეტის გამო. მთელი სისტემური უბედურება კი იმაში მდგომარეობს, რომ სახალხო დამცველად მჯდომი არჩეიჯვა ალეკო ელისაშვილის თანაპარტიელი იოსელიანი ერთი ზარით აკადემიკოსად გახდომაში პრობლემას ვერ ხედავს. იმას ვერ ხედავთ, რომ ერთი ზარით შეუძლია, რომ აკადემიის ხტოცის ხარისხი მიანიჭოს. პრემიერს ერთი ზარი ხატომენ. სწორედ იმიტომ, რომ არც ისე დიდი ხნის წინათ საკუთარი თანაპარტიელის ალეკო ელისაშვილის დიშვილი თუ ყლიშვილი ერთი ზარით სახალხო დამცველის მოადგილეთ, ანუ მის პირველ მოადგილეთ დანიშნა. მათია ჯულაპიძე, რომელიც არის სახელმწიფო მართვის და საჯარო ადმინისტრირების ასევე მაგისტრი. მოადგილეთ მომიაზრებს და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევანს დობისთვის. აბა ერთი ყურადღებით მოусმინეთ რა უტიფარია. ლეკოელისაშვილს რო რაიმე კავშირი ქონდა სახალხო დამცველის აპარატთან და ანის მუშაობდეს ან რაიმე მსგავსი, რა თქმა უნდა შემიქმნა დისკომფორტს, მაგრამ სახალხო დამცველი ლევან იოსელიანი, რომელიც თავად არის პარტიული წარსულის, რომელიც თავად იყო დეპუტატი და შესაბამისად ლევან იოსელიანის დაქვემდებარებაში მუშაობა, მისი მოადგილეობა სახალხო დამცველის აპარატში მუშაობა, აქედან გამომდინარე უხერხულობას და პრობლემას არ მიქმნის. და სწორედ აი ასე შალვან უცუბიძის, ივანე ჯავახიშვილის, ნიკო კეცხოველის ქვეყანაში აკადემიკოსად გვევლინება ირაკლი ღარიბაშვილი, ხოლო მაზნიაშვილის მაგივრად კი ქვეყანაში გენერლებად გვევლინებიან ვიღაც ვლადიმირა ჩაჩიბაია, ლელა ჩიქოვანი სოხაძე ფუჩუზედ მეცახელად გენერალი. ჭეშმარიტად გეტყვით, თქვენ ქვეყანა ტრაკისკენ კი არ მიდის, არამედ ტრაკისკენ მიექანება და ამ ყველაფერში ქოცები ან ნაცები კი არაა დანაშავე, არამედ ხალხი, რომელმაც მონობა ისწავლა.